27 მარტი 2026 წელი. ლევან ჯანგველაძის საქმე. დაცვის მოწმეების დაკითხვა. სანდრო წივწივაძის დღევანდელ პროცესზე გამოცხადების აუცილებლობა გამოიწვია იმან, რომ გაგვერკვია დავით და გიორგი მიქაძეებს რაიმე შემხებლობა ჰქონდა თუ არა ან ცეცხლსასროლ იარაღთან, რომელიც მკვლელობისთვის იქნა გამოყენებული, ან ზოგადად მკვლელობის ორგანიზების ფაქტთან. ისეთი რამეები მოუყვა დღეს სასამართლოს სანდრო წივწივაძემ, მას 8 წელი კი არ უნდა ჰქონდეს მისჯილი ცეცხლსასროლი იარაღების გასაღებისთვის, დაზარალებულად უნდა იყოს ცნობილი კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეში. პირდაპირ მიუთით ამან იმის თაობაზე, რომ გარკვეული ადამიანები ზემოქმედებდნენ მის ნებაზე, რომ ხელი დაედო დავით მიქაძისთვის, როგორც დანაშაულში მონაწილე პირისთვის. სანდრო წივწივაძემ განმარტა, შემოვიდა თუ არა დარბაზში თქვა იმის თაობაზე, რომ არასოდეს გიორგი მიქაძე, არასოდეს დავით მიქაძე, ცოცხლად თვალით ნანახი არ ყავს არც ერთ. ყველაფერი სხვა დანარჩენი, რაც მან მოყვა, ძირითადად უკავშირდებოდა მის სისხლის სამართლის საქმეს და ცეცხლსასროლ იარაღების დაკარგვის ფაქტს და მოყვა ისეთი გარემოებების თაობაზე, რის გამოც სამართლებრივ სახელმწიფოში სანდრო წივწივაძეს უნდა ჰქონდეს დაზარალებული სტატუსი. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფების მიმართ ვიხილავთ ჩართული იყვნენ ისინი თუ არა ლევან ჯანგველაძის მკვლელობის ორგანიზებაში. მკვლელობის ორგანიზების ნაწილში დავით და გიორგი მიქაძეების მიმართ მტკიცებულება კვლავ არ იქნა წარმოქმნილი. დაცვის ხარისთვის ისევე როგორც წესით ბრალდების ხარისთვისაც უნდა ყოფილიყო, საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო დღევანდელ სასამართლოს ხომაზე, რომ დაკითხულიყო მსჯავრდებული სანდრო წივწივაძე. სანდრო წივწივაძე გამოცხადდა და მის საჩვენება 6 საათის განმავლობაში იკითხებოდა. სანდრო წივწივაძემ განმარტა და დაამტკიცა ის გარემოება, რომ გიორგი ჯოხაძე გაიცნო უკრაინაში 2019 წელს და მას სულ ორადორჯერ ყავს გიორგი ჯოხაძე ნანახი. მას შემდეგ მასთან არანაირი შემხებლობა არ ქონია. ასევე ეს ფაქტი დგინდება სხვა გარემოებებითაც, კერძოდ თუნდაც 2020 წლის მერე 2025-26 წელი დადგა ჩათვლით მას არანაირი შემხებლობა გიორგი ჯოხაძესთან საერთოდ არ ქონია. რაც შეეხება იმ ვიდეო მასალას, რაც გამოკვლეულ იქნა სასამართლოს ხდომაზე, ამ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით ისაუბრა მან და ცალსახად განმარტა და დაადასტურა, რომ აბსოლუტურად სხვა იარაღებს ეხებოდა ეს საუბარი და მით უმეტეს, რომ გიორგი ჯოხაძე ამ ვიდეოში, სადაც ფიქსირდება, ის საერთოდ არ ერევა ამ საუბარში. აქედან გამომდინარე, ფაქტიურად დღეს სანდრო წივწივაძის დაკითხვის შემდეგ სრულიად გამოირიცხა გიორგი ჯოხაძის მონაწილეობა რაიმე საქმესთან, კონკრეტულად ამ საქმესთან დაკავშირებით და მით უმეტეს, რომ იარაღებთან დაკავშირებით.